გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ რუსკა დასუფთავების სპეციალისტი. ამ ვიდეოში მინდა განახოთ ქართული ფხვნილის ქათქათა უნივერსალურის შედეგი, რომელიც არის ლაქების ამომყვანი და მე დღეს დავტესტავ ამ ფხვნილს ჩაის ტილოებზე. ამ ჩაის ტილოებს ძირითადად ვიყენებ ხელების საწმენდად, მაგიდის გადასაწმენდად და აი ისეთ რაღაცებზე, როცა კერძს ვამზადებ და აი რაღაცა დამეღურება, როცა ვჭრი პამიდორს და ასე შემდეგ და რაღაცა. მოკლედ ეს ფხვნილი უნდა ჩავყაროთ სამი კოვზი 2 ლიტრად უღებულ წყალში და კარგად უნდა ავაქაფოთ, აი ესე უნდა გაიხსნას ბოლომდე და უნდა აქაფქაფდეს, რის შემდგომაც ვალბობთ უკვე სარეცხს, რაც არის დალაქავებული და ბოლომდე უნდა იყოს წყალი დაფარული. ჩემ შემთხვევაში ბოლომდე არ იყო დაფარული და ვიდეოს ბოლოში დავინახავთ, რომ ერთი პატარა ლაქა ჩანს ერთ-ერთ ჩაის ტილოზე. ეს ჩემი ბრალია, იმიტომ რომ წყლით არ დავფარე, თუმცა მეორეჯერ გავრიცხავ და უკეთეს შედეგს მივიღებ. ქათქათა ოქსიდით მე ძალიან კმაყოფილი ვარ, თქვენ თვითონაც ხედავთ როგორ გაქათქათდა ყველაფერი, უბრალოდ ერთს ეტყობა აი ყვითელი პატარა ლაქა და ამიტომ ვაკონკრეტებ, რომ ეს არ იყო კარგად ჩალბობილი და ამიტომ. როცა წყალი ამოგრილდება, უკვე სარეცხ მანქანაში უნდა შეყაროთ და გარეცხოთ 10-დან 10 ქულა ქათქათა უნივერსალურს. ფხვნილს კი შეიძენთ გვერდზე, რომელსაც მიუთითებ აღწერაში.